მოგესალმებით, მე გახლავარ თეიმურაზ ზაქარაშვილი, ილიას უნივერსიტეტის ასოცირებული პროფესორი ასტროფიზიკაში. დღეს ჩვენ ვიწყებთ მზის ფიზიკის კურსის შესწავლას. მე შევეცდები ამ სალექციო კურსის განმავლობაში თქვენ აგიხსნათ თუ რა პროცესები მიმდინარეობს მზეზე, თუ რა პრობლემები დგას მზის ფიზიკის წინაშე. მე შევეცდები აგიხსნათ თუ რა ხდება მზის გულში, თუ როგორ წარმოიქმნება მზის ლაქები, როგორ ხდება მზის ამოფრქვევები, კორონალური მასის ამოფრქვევები და როგორ მოქმედებენ ეს პროცესები დედამიწის ატმოსფეროსა და ცოცხალ ორგანიზმებზე. დღეს პირველი ლექცია გვაქვს. დღეს ვისაუბრებთ მზის ფიზიკის ზოგად მიმოხილვასთან დაკავშირებით და ასევე მზის ზოგადი აგებულება იქნება ჩვენი ლექციის მიზანი, საგანი. მზე არის უახლოესი ვარსკვლავი, რომელიც უდიდეს გავლენას ახდენს მზის სისტემაზე, ასევე პლანეტების ატმოსფეროს ევოლუციაზე და ცოცხალ ორგანიზმებზე. ამიტომ მზის ფიზიკის შესწავლას აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა. აი ამ სურათზე თქვენ ხედავთ მზეს, რომელიც გადაღებულია კოსმოსური თანამგზავრიდან და თქვენ ხედავთ, როგორი არაერთგვაროვანია მზის ატმოსფერო. მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ შეუიარაღებელი თვალით ყველაფერი თითქოს ძალიან მარტივად არის. აქ ხედავთ წითელ და ნათელ და ბნელ არეებს. ნათელი არეების შესაბამება აგრეთ წოდებულ აქტიურ არეებს, ანუ მზის ლაქებს, ხოლო ბნელი არეები, აი ეს ბნელი არეები შესაბამება კორონალურ ხვრელებს. ამათ შესახებ ჩვენ შემდეგ ლექციებზე აუცილებლად ვისაუბრებთ. დღეს უბრალოდ მიმინდა, რომ მოკლე აღწერა შემოგთავაზოთ აი ამ პროცესებისა. მიუხედავად გარეგნული სიმშვიდისა, მზე არის ძალიან დინამიური და აქტიური. ხდება მზის ანთებები, კორონალური ამოფრქვევები, რომლის შედეგადაც გამოიყოფა უზარმაზარი ენერგია და ეს ამ კორონალური მასის ამოფრქვევები იწვევენ მაგნიტურ ქარიშხლებს დედამიწის ატმოსფეროში, რომლებსაც უკვე შემდეგ შეუძლიათ ძალიან ცუდი ზეგავლენა მოახდინონ კაცობრიობაზე. ეს გამოიხატება მათი ზემოქმედებით კოსმოსურ თანამგზავრებსა და ტელესაკომუნიკაციო სისტემებზე და ხშირად შეუძლიათ ამ სისტემების წყობრიდან გამოყვანა. ასეთი შემთხვევა არაერთხელ ყოფილა და რაც უფრო დრო გადის, ჩვენ უფრო და უფრო ვწმუნდებით, თუ რამდენად მნიშვნელოვანია შეგვეძლოს პროგნოზირება, თუ როდის მოხდება მზეზე ამოფრქვევა და როდის მოახცევს ის დედამიწის ატმოსფეროს, როდის შეიძლება ველოდოთ ჩვენ მაგნიტურ ქარიშხლებს. მოდით ზოგადად ახვწიროთ მზე. მზის რადიუსი არის 700,000 კილომეტრი, რომელიც 100-ჯერ აღემატება დედამიწის რადიუსს. ამ სურათზე თქვენ ხედავთ მზის და მზის სისტემის პლანეტების შედარებით ზომებს და ხედავთ თუ რამხელა განსხვავებაა ზომებში. ისრით ნაჩვენებია დედამიწის ზომა და მართლაც, როგორც უკვე ვთქვით, 100-ჯერ აღემატება მზის რადიუსი დედამიწის რადიუსს. მზის მასა არის 2 გამრავლებული 10^30 კილოგრამი და იგი 380,000-ჯერ მეტია დედამიწის მასაზე. თუ შევხედავთ შედარებით ზომებს, მაშინ ცხადია, რომ მზის სისტემის მთელი მასა, თითქმის მთელი მასა თავმოყრილია მზეში. მზე მდებარეობს ჩვენს გალაქტიკაში, რომელსაც ირმის ნახტომი ქვია, ინგლისურად Milky Way, და ჩვენი გალაქტიკა არის ერთ-ერთი გალაქტიკა სამყაროს მილიარდობით გალაქტიკებიდან. ჩვენს გალაქტიკას აქვს თეფშის ფორმა, ანუ ბრტყელია, და აი ამ ფოტოზე თქვენ ხედავთ ჩვენი გალაქტიკის ფოტოს, ანუ სურათს, ანუ ჩვენ ასეთს დავინახავდით ზემოდან, რომ დაგვიხედა ჩვენი გალაქტიკის. აი თქვენ ამჩნევთ, რომ გალაქტიკას აქვს სპირალური სტრუქტურები. ეს არის იმის გამო, რომ ჩვენი გალაქტიკა ბრუნავს საკუთარი ცენტრის გარშემო და შესაბამისად ეს სპირალური სტრუქტურებიც არის ბრუნვის შედეგი. ჩვენი გალაქტიკის დიამეტრი არის 100,000 სინათლის წელი. ერთი სინათლის წელი არის ის მანძილი, რა მანძილსაც გაივლის სინათლის სხივი ერთი წლის განმავლობაში.
როგორც უკვე მოგახსენეთ, ეს სპირალური სტრუქტურა არის მზის გალაქტიკის ბრუნვის შედეგი და შესაბამისად მზეც ბრუნავს გალაქტიკის ცენტრის გარშემო დაახლოებით 28000 სინათლის წლის დაშორებით გალაქტიკის ცენტრიდან. აი აქ ალბათ ხედავთ თქვენ, აი აქ ისრით ნაჩვენებია მზის მდებარეობა ჩვენს გალაქტიკაში. მზის ორბიტული პერიოდი გალაქტიკის ცენტრის გარშემო არის 240 მილიონი წელი. ანუ სხვა სიტყვებით რომ ვთქვათ, ერთ სრულ შემობრუნებას მზე გალაქტიკის ცენტრის გარშემო უნდება 240 მილიონი წელი. მზის ფორმირება სავარაუდოდ მოხდა წყალბადის ღრუბლიდან, რომელსაც პროტოვარსკვლავურ ღრუბელს ეძახიან. ასეთი ტიპის ღრუბლები ხშირად დაიმზირება ტელესკოპების საშუალებით და მათში ჩვენ ვხედავთ თუ როგორ ხდება ვარსკვლავ წარმოშობის პროცესი. ესე იგი, თავიდან არსებობს ამ ღრუბელში, ამ წყალბადის ღრუბელში ხდება გრავიტაციული კოლაფსი, რომლის შედეგადაც ხდება პროტოვარსკვლავის წარმოშობა. აი აქ თქვენ ხედავთ დიაგრამას, რომელიც აღწერს მზის ევოლუციას წყალბადის ღრუბლიდან თანამედროვე მდგომარეობამდე. ესე იგი, მას შემდეგ რაც წყალბადის ღრუბელში დაიწყო პროტომზის ფორმირება, 50 მილიონი წლის შემდეგ მზე მიაღწია ვარსკვლავთან მთავარ მიმდევრობას. ეხლა ეს როგორ ხდება? ჯერ ხდება ამ წყალბადის ღრუბელში ხდება შეშფოთებები და როდესაც შეშფოთებების ზომა გადააჭარბებს რაღაც კრიტიკულ ზომას, იწყება გრავიტაციული კოლაფსი, ამას ქვია ჯინსის არამდგრადობა, და გრავიტაციული კოლაფსის შედეგად ხდება ამ ღრუბლის შეკუმშვა. შეკუმშვის დროს ხდება ტემპერატურის გაზრდა და როდესაც ტემპერატურა ცენტრში, პროტოვარსკვლავის ცენტრში მიაღწევს რაღაც კრიტიკულ ზღვარს, ეს კრიტიკულ ზღვარს თერმობირთვული რეაქციებისათვის, დაიწყება სწორედ ეს თერმობირთვული რეაქციები და უკვე შეიძლება ითქვას, რომ აი ამ მომენტში მზე მიაღწია ვარსკვლავთან მთავარ მიმდევრობას, ანუ გახდა ვარსკვლავი. როგორც უკვე მოგახსენეთ, მზის გულში მიმდინარეობს თერმობირთვული რეაქციები და სწორედ ეს რეაქციების შედეგად გამოყოფილი ენერგია არის მზის ენერგიის წყარო. კერძოდ, მზის გულში ხდება წყალბადის ატომების გარდაქმნა ჰელიუმის ატომებად და ამ დროს გამოიყოფა ენერგია. მზე იქნება მთავარ მიმდევრობაზე, სანამ თერმობირთვული რეაქციები მიმდინარეობს მის გულში. ეს გახლავთ ამ სურათზე, თქვენ ხედავთ ჰერშფრუნგ-რასელის დიაგრამას, რომელიც არის ძირითადი დიაგრამა, რომელიც აღწერს ვარსკვლავის ევოლუციას და მზის მდგომარეობა, მდებარეობა მთავარ მიმდევრობაზე, რომელიც გახლავთ აი ეს ნაცრისფერი ხაზი მთავარ მიმდევრობაზე, ნიშნავს, რომ მზე არის ვარსკვლავი. ხოლო რაღაც დროის შემდეგ, რა თქმა უნდა, წყალბადის მარაგი უსასრულო არის მზის გულში და ეს მარაგი ცხადია ამოიწურება. მაშინ მოხდება მზის გარდაქმნა წითელ გიგანტად. ამ დიაგრამაზე თქვენ ხედავთ, თუ როგორ მოხდება მზის განვითარება მას შემდეგ, რაც წყალბადის მარაგი ამოიწურება. რაღაც დროის შემდეგ ცხადია იწყება ისევ კოლაფსი, შემდეგ ტემპერატურა ისევ იზრდება ამ კოლაფსის გამო, შემდეგ იწყება უკვე სხვა პროცესები, რომლებსაც შემდეგ განვიხილავთ და მივიღებთ ამ წითელ გიგანტს, რომლის შემდეგაც უკვე საბოლოო მდგომარეობა არის თეთრი ჯუჯა. ანუ სხვა სიტყვებით რომ ვთქვათ, მზე საბოლოოდ მიაღწევს მის მდგომარეობას, რომელსაც თეთრი ჯუჯა ეწოდება და ეს არის მზის საბოლოო ბედი.